და ჩვენ ისევ ვუბრუნდებით ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ვიზიტს საქართველოში. ჯოზეფ ბორელი უკვე თბილისშია, მას თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საგარეო საქმეთა მინისტრი დახვდა. ჯოზეფ ბორელი დელეგაციასთან ერთად არის ჩაბასული საქართველოში, ეს არის მისი პირველი ოფიციალური ვიზიტი ჩვენს ქვეყანაში, გაიმართა დახვედრის ოფიციალური ცერემონია. რაც შეეხება ოფიციალურ შეხვედრებს, ჯოზეფ ბორელი ოფიციალურ შეხვედრებს დაიწყებს ხვალ, ის შეხვდება პრეზიდენტს, პრემიერს, პარლამენტის თავმჯდომარეს. Პირველი აუდიენცია საგარეო საქმეთა სამინისტროშია დაგეგმილი. ვიზიტის ფარგლებში ასევე ირაკლი ღარიბაშვილი და ჯოზეფ ბორელი ერთობლივ პრესკონფერენციას გამართავენ. Და ასევე ცნობილია, რომ ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი შეხვდება პოლიტიკური პარტიებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებსაც. რაც შეეხება თემებს, რომლებზეც შეხვედრებზე იქნება საუბარი, ესენია ევროკავშირის გაფართოების პერსპექტივა და ამ კონტექსტში საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, ასევე გლობალური უსაფრთხოების საკითხები.